ამაყად ვგრძნობ თავს, პირველად ვარ ცხოვრებაში, საერთოდ სასამართლოში და როცა მართალი ხარ, მართალი კაცი ყველაზე მაგარია და მაქვს შეგრძნება ბოლომდე იმის, რომ გაიმარჯვებს სიმართლეს. აი ეს არის მთელი და პრინციპში მითუმეტეს იმის მერე, რომ გადავდგი ყველა ნაბიჯი შერიგებისკენ, გაგებისკენ, ქრისტიანულა და მიუხედავად ამ ყველაფრისა ელემენტარული მამაკაცური შალაპარაკების გამო კაცი რომ სასამართლოში ჩივის და ამის გამო დისკომფორტი არ ექნება, მე ნამდვილად ვდგავარ საკუთარი ღირსების, საკუთარი სიმართლის დამცველის ამპლუაში და დაზარალებულად წოდებულ მხარეს მოუწევს თავისი, ესე ვთქვათ, ცრუ ჩვენებების კიცება, რაც მას არამომგებიან სიტუაციაში აყენებს, რა თქმა უნდა. ხდომაზე დაცვის მხარის მიერ დაყენებული იქნა აცილება ოლქის პროკურატურის მიმართ საერთოდ გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ბატონმა თენგიჩგუშიამ ბრძანა, მას ოლქის პროკურორმა პირადად მოახსენა იმის თაობაზე, რომ დაზარალებულის მეუღლე გაახლავთ რაიონული პროკურატურის თანამშრომელი, ანუ მისი თანამშრომელი და უხერხულობა ექმნება განდრდების საკითხთან დაკავშირებით. ვინაიდან პროკურორის პოზიცია განრიდების საკითხთან იყო ასეთი, ნამდვილად წარმოუდგენელია ყოფილიყო მთელი სასამართლო მსვლელობის მანძილზე ობიექტური და იქაც არ შექმნოდა უხერხულობა. მაგრამ სასამართლოს მხრიდან შუამდგომლობა დაცვის არ იქნა დაკმაყოფილებული. სასამართლოს ხდომაზე დაიკითხა ბრალდების მხოლოდ ერთი მოწმე, თაზო ფაცაცია, რომელიც გახდათ ბრალდების მოწმე, რომელმაც ჩვენ შეკითხვაზე აყენებდა თუ არა თენგიზ ჯგუშია გარდა მერაბ ქვარაიასი ვინმე სხვა პიროვნებებს შეურაცხყოფა, მან განაცხადა, რომ ასეც ადგილი არ ქონია.